ავერსი იუბილეარია. დაარსების 28 წლის აღსანიშნავად კი კომპანიამ დავით აღმაშენებლის გამზირზე კიდევ ერთი აფთიაქი გახსნა. დღეისთვის ავერსი არა მარტო საქართველოს, არამედ მთელ სამხრეთ კავკასიაში კონკურენტუნარიანი კომპანია, რომელიც ჩვენი ქვეყნის მასშტაბით 321 აფთიაქს, საერთაშორისო სტანდარტების ფარმაცევტულ საწარმო ავერსი რაციონალს, სოფლიო დონის კლინიკათა ქსელს და სადაზღვო კომპანია ალფას აერთიანებს. ახალ აფთიაქს მოგიყვებით ჯერ სიუჟეტში და შემდეგ უკვე სტუმართან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. ასე ამ პერფორმანსით ავერსის 28 წლის იუბილე აღინიშნა და სწორედ დაარსების 28 წლის აღსანიშნად დავით აღმაშენებლის 98 ნომერში ავერსის მორიგი აფთიაქი გაიხსნა. ღონისძიებას, რომელიც საინტერესო პერფორმანსებით და ცოცხალი მუსიკით იყო გაფორმებული, ავერსის მეგობრები და კულტურის სფეროს სხვადასხვა წარმომადგენლები ესწრებოდნენ. დღეისთვის ავერსი არა მარტო საქართველოში, არამედ მთელ სამხრეთ კავკასიაში კონკურენტუნარიანი კომპანიაა, რომელიც ჩვენი ქვეყნის მასშტაბით 321 აფთიაქს, საერთაშორისო სტანდარტების ფარმაცევტულ საწარმო ავერსი რაციონალს, სოფლიო დონის კლინიკათა ქსელს და სადაზღვო კომპანია ალფას აერთიანებს. ყველაზე ღირებული ჩვენთვის არის თითეული შეძენილი ერთგული მომხმარებელი. ჩვენ მაქსიმუმს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ათიდობა გავამართლოთ და მომავალშიც, რა თქმა უნდა, ესე გავაგრძელებთ. ესევე ყველაზე ღირებულია რამდენიმე ათასი თანამშრომელი, რომელიც დღეს ჩვენ სააფთიაქო ქსელშია დასაქმებული. ამჟამად ავერსში, სადაც ამბობენ, რომ თავარი ღირებულება სიყვარული მოსახლეობის ჯანმრთელობაზე ზრუნვა და სიკეთის კეთება, 12000-ზე მეტი ადამიანია დასაქმებული. დაბადების დღესთან დაკავშირებით კი ავერსი ტრადიციულად მოსახლეობას სპეციალურ აქციებს სთავაზობს. ფასდაკლებები ჩვენს დაბადებით დღესთან დაკავშირებით ვრცელდება როგორც მედიკამენტებზე, ისე არამედიკამენტებზე. მედიკამენტებიდან განსაკუთრებით დიდი ფასდაკლება ეხება, ესე იგი, დიაბეტის სამკურნალო საშუალებებს და კარდიოლოგიურ პოზიციებს. ეს ფასდაკლებები გაგრძელდება 20 ნოემბრის ჩათვლით. ყველა ასაკობრივ ჯგუფს ეხება ფასდაკლება. ყველა მომხმარებელი, რომელიც ჩვენთან შემობრძანდება, მიიღებს განსაკუთრებულ ფასდაკლებას. ეს ყველაფერი კი სათავეს 28 წლის წინ იღებს, როცა ალექსანდრე ყაძბეგის 5 ნომერში ერთი პატარა აფთიაქი გაიხსნა, რომელშიც თავდაპირველად მხოლოდ 22 დასახელების მედიკამენტი იყიდებოდა. სწორედ ამ აფთიაქით დაიწყო ავერსის განვითარება. ჯანდაცვის სექტორის ერთ-ერთი უმსხვილესი კომპანია ავერსი ფარმა 2021 წლის ფინანსურ ანგარიშში მიუთითებს, რომ კომპანიის მთლიანმა შემოსავალმა 690 მილიონი შეადგინა. ავერსი ფარმა ჯგუფი ქვეყანაში სააფთიაქო ქსელთან ერთად სამედიცინო დაწესებულებების ერთ-ერთ უმსხვილეს ქსელსაც აერთიანებს. მის შემადგენლობაში შედის ავერსის კლინიკა, რომელსაც ქვეყნის მასშტაბით 13 ფილიალი აქვს. ავერსი ფარმა სამედიცინო ქსელი მოიცავს კლინიკური ქირურგიის ეროვნულ ცენტრს და ერისთავის სახელობის ექსპერიმენტულ კლინიკას, ბოჭორიშვილის სახელობის სეფსისის ცენტრს, მედკაპიტალის კლინიკებს და მედალფას 5 კლინიკას. ფინანსური ანგარიშის მიხედვით კომპანიას გასულ წელს პერსონალის ხელფასებზე 129 მილიონი აქვს დახარჯული. ავერსი ფარმას ჯგუფის აქტივები 567 მილიონ ლარს, ვალდებულებები კი 232 მილიონ ლარს შეადგენს. შვენიერი შედეგები აქვთ. წლევანდელ დაბადების დღესაც დარწმუნებული ვარ, არაჩვეულებრივი შედეგებით შეხვდნენ და ეს არის მინიმუმი, რაზეც კომპანია თუნდაც ცოტა ხნით შეიძლება რომ სიახლეებზე გვიზიარებდეს ამბებს, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ამ ნაწილზე არ გაჩერდებიან და ძალიან ბევრი საინტერესო ექნებათ მომავალში ჩვენთვის მოსაყოლი და გასაზიარებელი. მოდი ის მთავარიც აღნიშნე კიდე ერთხელ, რომ ეს ყველაფერი ავერსმა, როგორც სიუჟეტში იყო გადმოცემული, სულ რაღაც 28 წლის წინ. ეს სულ რაღაც 28 წლის წინ არის ძალიან მნიშვნელოვანი აღნიშვნისთვის ჩვენი საქმიანი მაყურებლისთვის. სულ რაღაც 28 წლის წინ ავერსმა ეს შედეგები დაიწყო 22 დასახელების მედიკამენტების წარმოდგენით ჩვენი საზოგადოებისთვის და დღეს ეს ქსელი საქართველოსთან ერთად გაიზარდა და უკვე რეგიონში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და ანგარიშგასაწევი კომპანიაა. თვალბრეგვაც ავერსის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი შემოგვიერთდა ავერსი ფარმას სახელით, რომ აღვნიშნოთ ერთად ეს იუბილე. დიმშვიდობის. გილოცავთ პირველ რიგში. მომილოცავს. მადლობა, მადლობა. გილოცავთ თელ გუნს. ბატონ პატაკურდაინძეს კიდევ ერთხელ და მადლობა იმ შრომისთვის, რასაც წაეწ საზოგადოებისთვის. ამ 28 წელში და სულ რამდენიმე ერთეულით დაწყებული მედიკამენტით დღეს რას წარმოადგენს კომპანია? ანუ ძალიან მნიშვნელოვანია მართლა ის შედეგები, რომელიც თუნდაც ამდენი დასაქმებულისათვის ხელფასის გაცემას ბიუჯეტში ამხელა შენატანებს და კომპანიის ასეთი მასშტაბით ზრდას გულისხმობს. მაგრამ ვენი გადმოსახედი და როგორია 28 წლის ავერსი?
საკმაოდ რთული იყო, მაგრამ ყოველწლიურად კომპანია იზრდებოდა, ვითარდებოდა და დღეს ნამდვილად საკმაოდ დიდ მასშტაბებს მიაღწია. 28 წელი ნამდვილად პატარა თარიღი არ არის, უკვე ზრდასრული ასაკის კომპანია ვართ და ნამდვილად კომპანია შეხვდა 28 წლის იუბილეს 321 აფთიაქით, 12000-ზე მეტი დასაქმებული თანამშრომლით და ყოველთვიურად 2 მილიონ ნახევარზე მეტი ერთგული და კმაყოფილი მომხმარებლით. ეს არის ჩვენი ყველაზე დიდი მიღწევა. ჩვენი დიდი მიღწევაა, როგორც ჩემმა კოლეგამ აღნიშნა, მადლიერი და კმაყოფილი მომხმარებელი. იმიტომ ეს არის ჩვენი მთავარი ღირებულება, რომელიც პირველი დღიდან დაისახა კომპანიამ, რომ ყავდეს მადლიერი მომხმარებელი. ეს არის ჩვენი მიზანი, რომ შევთავაზოთ ჩვენს მომხმარებელს მაღალხარისხიანი მედიკამენტები და რაც მთავარია, ყველაზე ხელმისაწვდომ ფასად. ეს ღირებულება, რომელიც პირველივე დღიდან დავისახეთ და დღემდე ვაგრძელებთ. აი, ეს არის ჩვენი ყველაზე დიდი მიღწევა. ამ შესაძლებლობებში განსაკუთრებული შესაძლებლობები არის ხოლმე ეტაპობრივად და სიუჯეტშიც ახსენათ, ათიანო საიუბილეო საჩუქრები არამხოლოდ იუბილეებმა მიიღო, მომხმარებლებისთვისაც არის გათვალისწინებული. როგორ და რა დაიგეგმა ამ საიუბილეო თარიღისათვის, გარდა იმისა, რომ კიდევ ერთი აფთიაქი შემატა? სხვათა შორის მინდა აღნიშნო, რომ ჩვენი ყოველი დღე არის მომხმარებლისთვის მიძღვნილი და ყოველ დღე ვცდილობ ნამდვილად გულწრფელად თამამად შემიძლია ვთქვა, რომ მომხმარებელს შევთავაზოთ ყველაზე დაბალ ფასად მედიკამენტი. უბრალოდ ეს დაბადების დღე არის ის დღე, როდესაც უბრალოდ ხმამაღლავ ამბობთ ამ ყველაფერს. ჩვენ რა თქმა უნდა განსაკუთრებული შეთავაზებები ჰქონდა ყოველი 28 მომხმარებელი 30 ლარიანი სასაჩუქრებ არათით საჩუქრდებოდა და სხვათა შორის დღესაც გრძელდება ეს ჩვენი აქციები, რომელიც სახისა და სხეულის მოვლის, ბავშვთა მოვლის პროდუქტებს ეხება, დღესაც გაგრძელდება. საკმაოდ ესეთი გრანდიოზული მოცულობით 50%-იანი ფასდაკლება გვაქვს. ასევე სხვათა შორის მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ ყოველ კვირეულად გვაქვს სხვადასხვა კარდიოლოგიურ მედიკამენტებზე შეთავაზებები და მაქსიმალურად მოცულობითი ფასდაკლება, როგორიც არის 25%-იანი ფასდაკლება. მოგეხსენებათ, გუშინდელი დღე იყო დიაბეტის საერთაშორისო დღე და ამ ჯგუფის მედიკამენტებზე მთელი ერთი კვირის განმავლობაში გვაქვს ჩვენ 25%-იანი ფასდაკლება და არა მარტო დიაბეტის, არამედ კარდიოლოგიურ მედიკამენტებს. ასე რომ ყოველ კვირეულად ჩვენ ამ ფარმაკოლოგიური ჯგუფების მიხედვით ვირჩევთ ერთ ფარმაკო, რომელიც იმ პერიოდისთვის სეზონურია, საჭიროა, აუცილებელია და ვთავაზობთ მაქსიმალურ ფასდაკლებით პროდუქტებს. გარდა სააფთიაქო ქსელისა, ავერსის ჯგუფში ძალიან ბევრი მიმართულება არის, რომელიც ადამიანის ჯანმრთელობისთვის, მშვიდად ყოფისთვის და უსაფრთხოებისთვის, რომ იცი ხარისხიან მომსახურებას მიიღებ, ძალიან მნიშვნელოვანია. აი ამ ჯგუფის ასე გაზრდა გაფართოება ამ წლების განმავლობაში შემდეგ ეტაპზე რას ითვალისწინებს? იმიტომ რომ გეგმაში არის კიდევ ბევრი, რამდენადაც ვიცით. რა თქმა უნდა, ჩვენ ახსენეთ თქვენ კლინიკათა ქსელი, ერთ-ერთი ყველაზე ესეთი მსხვილი კლინიკათა ქსელი აქვს ავერსს, ჩამონათვალიც გააკეთეთ და სხვათა შორის ეს კომპანია ყოველ ეხლაც მაგალითად წასულები არიან ჩვენი ხელმძღვანელობა, რომ ყველაზე მაღალ ბოლოთაობის აპარატურის შეძენა მოხდეს კლინიკებისთვის. და ასე რომ ჩვენ ავერსის კლინიკათა ქსელში ყოველთვის არის მხოლოდ და მხოლოდ ბოლოთაობის აპარატურა და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ მომხმარებელს მაღალი ხარისხი შევთავაზოთ, როგორც სააფთიაქო ქსელში, ასევე კლინიკათა ქსელში. ასე რომ ყველაზე ბოლოთაობის აპარატურა, ეხლა მაგალითად ქირურგიის ეროვნული ცენტრი, მოგეხსენებათ თქვენ, აი არ ვიცი, საოცარი კლინიკა, სადაც ყველაზე ბოლოთაობის აპარატურა, ასევე ავერსის კლინიკათა ქსელში, ბოჭორიშვილის კლინიკაში, მე არ ვიცი, არ მინდა გამომრჩეს, ყველა ნებისმიერი კლინიკა, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი ბატონი პაატას მიზანი არის, რომ მხოლოდ და მხოლოდ უნდა მიიღოს ბოლოთაობის, იყიდოს მხოლოდ და მხოლოდ ბოლოთაობის აპარატურა და შევთავაზოთ მაღალი ხარისხი ჩვენს მომხმარებელს. დიაგნოსტიკა, ეს არის უპირველესი ჯანმრთელობისთვის, ხო? ყველაზე მსხვილი, რა თქმა უნდა, და ეს არის მთავარი, რომელსაც ჩვენ ვთავაზობთ ჩვენს ვინ თუ არა ქართულ ბიზნეს საზოგადოებაში პაატა კურდანიძე ერთ-ერთია და გამორჩეულიც, რომელიც დამოუკიდებელი საქართველოს ბიზნესის განვითარებას ცხადია ავერსთან ერთად თვალყურსადევნებს, არა მონაწილეობს. მესმის, რომ 28 წლის იუბილე ის აღნიშნვა სტუმრებია, თანამშრომლები, ანუ ის სიხარულეა, როგორც არის, მაგრამ ალბათ სადღაც რჩება სენტიმენტი, ყალი ამ 28 წელმა როგორ გაიარა, საიდან დაიწყო, სად მოდის და რა გეგმებია. რა არის ის ყველაფერი, რაც აი ამას თავიდან ბოლომდე ავერთიანებს, ის ხაზი, რომელიც თავიდანვე რაღაც კომპანიის ერთგვარ გენეტიკურ კოდში ჩაიდო და მოყვება დღემდე საიმისოთ, რომ საუკეთესო ინტერესებს მოემსახუროს მისი მომხმარებლების, რომელიც
2 მილიონ ნახევარზე მეტია, ხო, რას ვთქვით? ყოველთვიურად. ყოველთვიურად. სხვათა შორის მე უბრალოდ ბატონ პატა სიტყვას მოვიშველია, ყოველთვის როდესაც საუბრობს ხოლმე ბიზნესზე და როგორ დაიწყო მან ბიზნესი, ის ყოველთვის აღნიშნავს, რომ არასდროს არ მიფიქრია ბიზნესის კეთებაზე. იყო მთავარი ჩემი საზრუნავი, რომ იმ დროს მოსახლეობისთვის შემეთავაზებინ იმ პერიოდში, როდესაც დავიწყეთ კომპანიამ ბიზნესი, ხო, არ იყოს აბსოლუტურად იგივე სამედიცინო ტექნიკა, იგივე სამედიცინო მოვლის საშუალებები, მედიკამენტები და მოსახლეობისთვის შეთავაზებინა ის საჭირო პროდუქტები, რომელიც იმ პერიოდად იყო საჭირო. და სწორედ ამან ჩვენი მთავარი ღირებულება, გიორგი, არის, რომ მოსახლეობის ჯანმრთელობაზე პირველი ღირებულება ეს არის დაარსების დღიდან, რომ ვიზრუნოთ მოსახლეობის ჯანმრთელობაზე. თუ ამას ბოლომდე აგრძელებ, რომ შენ ზრუნავი ადამიანის მოსახლეობის ჯანმრთელობაზე, ხო, ყველაფერი და არა ვთქვათ რაღაცა სხვა ღირებულებებზე, ეს არის ჩვენი მთავარი ღირებულება, რომ ადამიანს შევთავაზოთ მაქსიმალურად მაღალხარისხის მედიკამენტები ხელმისაწვდომ ფასად და ხარისხი იყოს ყველაზე მაღალი. ეს არის ჩვენი მთავარი ღირებულება. ჩამჭრელი კითხვა მაქვს. რამდენი ადამიანია დასაქმებული ავერსის ჯგუფში? 12000-ზე მეტი ადამიანია დასაქმებული. მთლიანად ჯგუფში? მთლიანად ჯგუფში. და ეს ჩვენთვის ყველაზე ღირებული და ყველაზე საამაყოა, რომ ამდენი დასაქმებული ადამიანი ყავს ავერსში. და დაიწყო ეს ყველაფერი 22 მედიკამენტით. ალექსანდრე ყაზბეგის 5 ნომერში იყო ჩვენი პირველი აფთიაქი. დღესაც ხათაჯორის ძალიან წარმატებით ფუნქციონირებს ეს აფთიაქი, საკმაოდ ერთგული და ბევრი მომხმარებელი ყავს და დღეს უკვე 321 აფთიაქი ყავს ავერსში. 22 მედიკამენტით დაწყებული ბიზნესი. მე მინდა უბრალოდ BMG-ც ამისთვის არის შექმნილი, რომ საქმიანმა საზოგადოებამ, ჩვენმა მაყურებლებმა და მიმდევრებმა იამაყონ იმით, რასაც ნიშნავს, თუ როგორ შენდება საქართველო მთელი ამ წლების განმავლობაში, ურთულესი წლების განმავლობაში, როცა მუდმივად გამოწვევებია და ესეთი მაგალითები კომპანიის შენებლობისა კიდევ ერთხელ გვარწმუნებს, რომ შეგვიძლია, როცა ეს ყველაფერი უნარიანი ადამიანების ხელშია. მე დარწმუნებული ვარ, კიდევ ბევრ იუბილეს აღნიშნავთ ერთად ამ სტუდიაში და მის მიღმაც, კომპანია ავერსთან ერთად, და დიდი მადლობა მინდა უთხრა ლალი ბრეგვაძეს, ავერსის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურს, რომ დაგვდო პატივი და ჩვენთან ერთად იყო ამ იუბილეს აღნიშნავს. მადლობა პირიქით თქვენ მოწვევისთვის. კიდევ ერთხელ მომილოცავს და წარმატებით.